მოგესალმებით, ძვირფასო დაელემაყურებლებო. Დღეს ჩვენთან გადაცემაში სტუმრად იმყოფება ბატონი იოსებ ხაკაძე, საფეხბურთო სკოლა მერცხალის მწვრთნელი, მე თევდორაძე ნანავარ, მე თქვენ კი ტრადიციულად ტელეკომპანია მეგატივს უყურებ. მოგესალმებით ბატონო იოსებ. მე მშვიდობისა, ძალიან მიხარია რომ გავიცანით პირადად, ძალიან მიხარია ასევე რომ კარგ საქმეს ემსახურებით და ვფიქრობ საინტერესო საუბარი გამოგვივა, მით უფრო პირველად ბრძანდებით ჩემი სტუმარი, ასე რომ ფეხბედნიერი იყოს ორივე მხრისთვის ეს ჩვენი კომუნიკაცია. Როგორ გრძნობთ თავს? Ძალიან კარგად, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიხარია რომ აი ესე ყველა გადაცემას აშუქეთ, მით უმეტეს სპორტი და სპორტი საერთოდ ჩვენ ფეხბურთელებისთვის პირველი არის და დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ და გაიხარეთ და მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და აი ესეთი კარგი გადაცემები გემრავლო საქართველოში და ყოფილიყო სპორტზე და ეს რა თქმა უნდა კიდევ ქართულ სპორტს და ბავშვთა ფეხბურთს გამოადგება აუცილებლად. ასაც ბევრი სპორტზე გვექნება გადაცემა ჩემი აზრით. Ძალიან კარგია. ასევე მოხარული ვარ თუკი ჩემი მცირეოდანი წვლილი შემაქვს აი ამ საქმეში. მით უფრო როცა ვსაუბრობ ფეხბურთზე, ალბათ არ გვიწყენ სპორტის სხვა სახეობები საქართველოში, განსაკუთრებულად მაინც ფეხბურთი გვიყვარს, ხო? რაგბი, კალათბურთი, რომელი სახეობა არ გვაქვს, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი ფეხბურთი გახლავთ მოწინავე პოზიციაზე და იგივე აზრის ბრძანდებით თქვენც. რა თქმა უნდა, ყველა სპორტის პატივცემ, ყველა სპორტი რა თქმა უნდა ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ ეხლა მე როგორც ყოფილი ფეხბურთელი, ჩემთვის პირველი ფეხბურთი არის. Და ძალიან გვიყვარს ადამიანებს. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მოკლედ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში, ვიდრე თქვენ სპორტულ კარიერასაც მიმოვიხილავთ, ხო? წარმოდგენა რომ შეგვეკნას რა ხდებოდა ოდესღაც. ის დავიწყოთ ამით საუბარი. თქვენ როდის და რატომ დაინტერესდით ფეხბურთით და რა გზა განვლეთ მწვრთნელობამდე? ება ბავშვობიდან 10 წელი ვარჯიშობდი მართვის სკოლაში, განათლება ერქვა მაშინ და იქ ვარჯიშობდი დათო ჭხაბერიძესთან. შემდეგ წყალტუბო სამგორაში 90-91 წელი ვთამაშობდი მაშინ. როგორ თქვა, ეხლა ძალიან პატარა ბიჭი ვიყავი, 17 წლის ვიყავი, დუბლებში ყველა თამაშს ვთამაშობდი და სამგორაში და დიდმუნჩში და მაძლევდნენ თამაშებს და რა ვიცი, ფეხბურთი ჩემთვის ყველაზე უსაყვარლესი არის და შემდეგ სოხუმში გავაგზელე, პატარა ხანი ვიყავი სოხუმის ხუმში. 6 თვე ვიყავი და რაღაც ჯანმრთელობის მიმართ პრობლემები მქონდა და აი ამის შემდეგ გადავწყვიტე რომ რაც მე ვერ გავაკეთე ჩემ სოფელში დაუბრუნდი, ავიყვანე ბავშვები, 25 წელია იქ მუშაობ და მყავს თაობები გაზრდელი რომელსაც მე ძალიან მეამაყება და მიხარია რომ ჩემ გაზრდელ ბავშვ ტელევიზორში უყურებ, ამაზე მეტი ბედნიერება რა ვიცი ჩემთვის არაფერი არ არსებობს და მყავს ფეხბურთელები გაზრდელი რა ვიცი და კიდე რა თქმა უნდა ისეთი თაობებს გავდით რომელიც ქვეყანას სამშობლოს გამოადგება და ყველა ჩვენთანგანი გახარებული ვიქნებით. ანუ ადრეულ ასაკში ჯანმრთელობის პრობლემების გამო გადაწყვეტეთ რომ არ იგეტოვებინათ საერთოდ ფეხბურთი და მწვრთნელობა დაკეცოთ. ახალგაზრდა მწვრთნელისთვის აი ეს პირველი ნაბიჯები და საწესები რა დამკვიდრდება თანიკოდა კოშკი. ცოტა რთული იყო, მაგრამ ძალიან როგორ გითხრათ, ეხლა არ გამჭირვებია როგორც ყოფილი ფეხბურთელი, აი ბავშვებთან ურთიერთობა ნამდვილად არ გამჭირვებია და ეს ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო იმ პატარა ქართველებთან, იმ პატარა სპორტსმენებთან, რომელსაც მე დღემდე მიყვები და უკვე ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება და ვარჯიშის დღე რო არის ჩემთვის ის დღე არის ძალიან ბედნიერი. მე მიხარია და ბავშვებთან გავს რაღაცა სიამოვნება. პირველი ვარჯიში და გაკვეთი კი როგორ არა ძალიან დაძაბული ვიყავი თავიდან 10 ბავშვი დავიწყეთ ვარჯიში და შემდეგ მოგვიმატეს ბავშვები და ის პირველი ვარჯიში განვისტიდი ძალიან რა როგორ გამომივიდა და რანაირად მაგრამ იმედია ყველაფერი ღმერთის წყალობით კარგად გამომივიდა და დღემდე მიყვები ჩემს საქმეს. ანუ 25 წელი მერცხალთან ერთად მოდი ხა? კი, სპარსანაგანებში არსებობს ეს სკოლა წლებია არის 25 წელია ჩვენ იქ არ გავჩერებული ვართ. დღემდე მოყვებით ვარჯიშს. 10 ბავშვით დაიწყეთ. განვითარების ეტაპები როგორი იყო ვიდრე დღემდე? აი განვითარების ეტაპები ჩვენ საფეხბურთო სკოლას ვაწვდით ქუთაისში ბავშვებს, მართვეში, კოლხიდაზე და ასე შემდეგ. ქონდა ესეთიც მომენტებიც, რომ აი ჯორჯიაში თამაშობდა არჩილ კუჭოხიძე, ფოჩი თამაშობდა ზაზა გვალი ნუცუბიძე, ეხლა ყოფილი ფეხბურთელი არის კიდე ჩვენი ტორბედოში, სამტრედიაში არის განათხოვრებული ჩიტეიშვილი. ჩვენ სკოლაში ვარჯიშობდა კაპანაძე თორნიკე, ეგრეთ წოდებული ელვას ოძახოდით და რა ვიცი, კიდე ეხლა ჩვენ უკრაინაში ყავს
Ջաբաբ Խակაძე, რომელიც უკრაინის ნაკრების 17-ამდე და 19-ამდე ნაკრების კაპიტანი იყო, ჩვენი სკოლა გავლილი 3 წელი ჩვენთან ვარჯიშობდა და ბოლოში იყო ტორბედოში იყო ლადო ჭყონიასთან და შემდეგ იქიდან უკვე მოქალაქეობა მიიღო უკრაინის ნაკრების წევრი იყო, კაპიტანიც იყო და რა ვიცი ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო რა და მიხარია და მსიამოვნებს რომ ასე სოფელში თაობები იზრდებიან ადამიანებად ყალიბდებიან, ზილობიანები პირველ რიგში წესიერები და ერთო გამოადგება ას. აი პირველ რიგში არის ჩემი აზრით ადამიანად უნდა ჩამოვაყალიბოთ და შემდეგ არის პროფესია რა. აი სწორედ ეგ მითხოთ და მეკითხა, ეგრეთ წოდებული საფაბურთო მენტალიტეტის ჩამოყალიბება როგორ გესმის თქვენ? აი რა თქმა უნდა აი ბავშვებში პირველ რიგში უყალიბდებათ პასუხისმგებლობა. აი რაც ცხოვრებაში პირველი არის ჩემი აზრით, პასუხისმგებელი ხდება მეგობარი სიყვარულს სწავლობს, ახლობლობას სწავლობს, პატივით შემას სწავლობს და ერთმანეთის გვერდში თქმა სწავლობს რა. და სპორტსმენი მე არ მეგულება ისეთი რომ აი და უშუალოდ იყოს ისეთი რომ აი ქვეყანას არ გამოდგომოდეს და ერთს არ გამოდგომოდეს და ბერმა ფეხბურთი ვერ ითამაშა, მაგრამ არიან ისეთი ქართველი ბიჭები, რომელსაც პატივცემლები არიან ერთმანეთის მიმართ, აფასებენ და ასე შემდეგ. რა სპორტსმენიდან ცუდი არაფერი არ მოდის. სიკეთე იბადება სულ სპორტსმენიდან. ბატონო იოსები, დღეს რამდენი ბავშვი ჰყავთ? დღეს ჰყავს ჩვენ 50 ბავშვი, ასაკობრივად ჰყავს 2011-იანები, 2014-იან, 15-იანები, ძალიან პატარა ნიჭიერი თაობა მოდი ჩვენთან ბარცელონაში და მიხარია და მსიამოვნებს და 2010-იანები ყავს, რომელიც იქ გამორჩეული ბავშვები არიან და საფეხბურთო სკოლა მართვეში ყავს დამატებული შოთიკო ლაღაძე, ჩხეტი არის კიდე და აქ ქუთაისის დინამოში ყავს კიდე ერთი ბავშვი დამატებული გიორგი ბაბუნაშვილი და ასე შემდეგ რა. ჩვენ 2011-იანები თამაშობთ ტურნირებს, თამაშობთ იმერეთის ჩემპიონატებს, თამაშობთ და აქ არა აქვს მნიშვნელობა პირველ ადგილს და მეორე ადგილს, თავარია სწორად ვიმუშაოთ და გავზარდოთ მომავალი თავი. 25 წელი საკმაოდ დიდი დრო არის, მაგრამ ალბათ ყოველი დღე ზუსტად იგივე თუ არა რაღაც მსგავსია, როგორც მაშინ, როცა 25 წლის წინ იწყებდით, ხო? თქვენი მიდგომები როგორ არის? ბავშვები ხო ძალიან სპეციფიკური ადამიანები არიან, არსებები და მათ სხვა დამოკიდებულება ესაჭიროებათ, ფაქიზი ბუნება აქვთ და ანუ ალბათ სიყალბეს არ აპატიებს, ხო? თუნდაც არ მოწყობს. თქვენ მიდგომებს როგორ ხედავთ? აი ხა ყველა ბავშვი როგორც ერთს, ისე ყველას ვერ მიუდგებით. აი ყველა ბავშვი ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა და ყველა ბავშვი თავისებური მიდგომა უნდა და ეს უკვე მასალებმა ყველა ვიცი, წვნელებმა ვიცი და როგორც ერთ ისე ყველას არ. გოგონები თუ ერთიშებით კონდა? გოგონები მყავს მაღლაკის საჯარო სკოლაში, პირველ სკოლაში, რა თქმა უნდა იქ უფასოდ არის და ძალიან მიხარია, რომ ეს გოგონები ამხანაგურ თამაშებს თამაშობთ. ხლა სექტემბერში ქონდა გასვლა ამხანაგური თამაში ოზურგეთში ქონდა, რომელიც ჩვენი გოგოების გამარჯვებით 2-0 დამთავრდა. მერე ისინი ჩამოვიდნენ და აქ სამწუხაროდ ერთ-ერთი ვითამაშეთ თერჯოლაში ქონდა კიდე გასვლა და სამწუხაროდ გოგონების გუნდი ბევრი არ არის და შეძლებს და გვარად როგორც ვახერხებთ ისე ვთამაშოთ. და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ უფრო მეტი გოგონა დაინტერესდეს? უნდა დავაინტერესოს. ამ შემთხვევაში რაღაც შეიძლება იყოს ოჯახის წინააღმდეგობა თავად გოგონას უწეს. ანუ ეს მითებიც რომ დავარღვიოთ, რომ ქალის საქმე ფეხბურთი არ არის. რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? აი ჩემი აზრით ნამდვილად არა ეს სწორი მიდგომა, რომ ბერმშობელი ამოს, რომ ნამდვილად გოგოს ფეხბურთი არ არის. აი ბავშვი რაც უნდა, რაც უყვარს, აი იქ უნდა იაროს რა ჩემი აზრით და ბავშვი ხელი არანაირად არ უნდა შეუშალოთ. არის ახლა ბავშვი რომელსაც ფეხბურთი უნდა და ჩვენ დაუშვათ ცეკვაში არცეც შეურაცხყოფას არ ვაკეთებ, მაგრამ ბავშვი რაც უნდა იქ უნდა მივიყვანთ. ეხლა ბავშვი ცეკვა უნდა და ფეხბურთში რომ მოიყვანთ, რა თქმა უნდა ჩვენ გვერდში დაუდგებით, მაგრამ ის შედეგზე ვერ გავალთ, როგორც ბავშვი უყვარს და იკივლის სადაც საჭირო არის რა. მე ყველა მშობლებს ვთხოვ, რომ ბავშვს თუ უნდა გოგონებს მითუმეტეს ფეხბურთი აუცილებლად ხელი უნდა შეუწყოთ და ეს კიდევ ჩვენი საქართველოს ნაკრებს და ჩვენ ქვეყანას წააგდებ. ბატონო იოსებ, ინფრასტრუქტურული პრობლემები ხარ ჩვენ საქართველოში რომ გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობით, ამაზე თანხდებით და თუნდაც ეროვნული ლიგა რა დღირს იმისთვის, რომ ნახოთ როგორ სტადიონებზე უწევს ამა თუ იმ კლუბს თამაში და ეროვნული გასაც შევეხებით, ხო? მით უფრო სრულდება ცოტა მოგვიანებით. თქვენთან რა ხდება ამ კუთხით? რამდენად ხსენდებით განეგურებულები და თუ არის აი მეტების ხელშეწყობა?
ჩვენთან ახლა პირველადი ნამდვილად ბურთები გვაქვს, აი ეს პირველადი ის ფიშკები, სავარჯიშოები, რაღაცაგაცები გვაქვს და კიდე მომეცა იმის საშუალება, რომ ტელევიზიით ჩვენი სოფლის გამგებელს ბატონიკა ქთევდორაძეს დიდი მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ ჩვენ ყველანაირად გვერდში გვიდგას, აი თავის ახსრებით ბურთებით ბევრჯერ შეგვიძინა, აი ყოფილა ისეთი მომენტი, რომ თამაშზე ნამდვილად ვერ მივდიოდი და თავის თანხებით გაგვიშვა თამაშზე და ამისთვის დიდ მადლობას მოუხდი, იმიტომ რომ ძალიან გვერდში გვიდგას, უყვარს ფეხბურთი, აი ხა ზაფხულზე ყველას მიგვაჩნია და ვიცით რომ აი სტადიონი მისახედია, ის გასაპარცია რაღაცა და ყველანაირად გვერდში გვიდგას რა და თქვენ ტელევიზიიდან დიდ მადლობას მოუხდი ნიკა თევდორაძე, ჩვენ გაგვიღეს გვეხმარება ყველანაირად რა. ნორმალური სტადიონი გვაქვს, გაკეთებული სტადიონი არის, დრენაჟი აქვს, წყალი არ დგება, მაგრამ ხა სრულის სიწორე არ არის სამწუხაროდ, მაგრამ იმედია გასახდელი არ აქვს და აი ამაში იმედია წინწავალთა შეგვიდეს რაღაც რაღაცებს და რა ვიცი ბავშვებს აუცილებლად ჭირდება გასახდელი. ამჟამად ძმა მოგვარდეს. იქ, იქ, ძმა. როგორი ამბიციური ხალხია ქართველები და სოფლიო ფეხბურთზე რომ გავალოთ პარალელი, შემდეგ რაღაც ჩვენთან მივდივართ იქამდე, რომ ძალიან დასანალია. მით უფრო ნამდვილი ნიჭიერი ახალგაზრდა ფეხბურთელი ყავს და თავობები, რომელიც იზრდება. ბავშვთა ფეხბურთის განვითარებაზე და აკადემიის მნიშვნელობაზეც ვისაუბრეთ, ხო? გუშინ თუნდაც, აი ხა უყურეთ ალბათ და ეთერს მოგვაქონდა რამდენიმე წუთი საუბარი ქუთაისში ბრძანდებოდით ტორპედოს შეხურაზე, ხო? ტორპედოს აკადემიის ამდროინდელი შემოვიდა მოედანზე და დუბლიში ესრულა შეხურას წინააღმდეგ. აი ეს ორი მიდგომები ბავშვთა ფეხბურთი იყო საწესებში ვერ რომ დავიწყოთ რაღაცების გაძლიერება და სწორად მუშაობა, რატომ არის მნიშვნელოვანი? რა თქმა უნდა, ქუთაისს აუცილებლად უნდა ქონდეს აკადემია. აკადემია ხა გვხარია რომ გაიხსნა ქუთაისში, მაგრამ წინა წინ თავარია გაიხსნა და ეტაპობრივად ყველაფერი წინ იქნება. იმიტომ რომ აი ჩვენი ბავშვები, დასავლეთის ბავშვები თბილისში მიდიოდნენ აკადემიაში, რომ აქ პირობები არ იქნება. აი ჩვენ ქუთაისში რა თქმა უნდა უნიჭიერესი ბავშვები იზრდებიან, ჩვენ გვაქვს შეხება სხვადასხვა სკოლებთან და ყველა გუნდში 3-4 ბავშვი ძალიან ნიჭიერი არის, ყველა ნიჭიერი ბავშვები არის, მაგრამ ახლა განსაკუთრებით არიან ბავშვები და ძალიან ხელ შეწყობა უნდა და მიხარია, რომ აი ერთი აკადემიკა რა 2 და 3 ლო იყოს ქუთაისში, ძალიან წაადგება ეს ჩვენ ქვეყანას და ჩვენ სამშობლოს და ამისთვის დიდი მადლობა ქუთაის თორბედოს, რომ ეს აკადემია გააკეთა, ძალიან ბევრი ბავშვები არიან, რეგიონებიდანაც დადიან და რა თქმა უნდა ეს კიდე და კიდევ ჩვენი სახელი იქნება და მოვა იმის დრო, რომ ჩვენ აუცილებლად გავიწყინებ და ჩვენი ერენ და ჩვენი ქვეყანა და ქართული ფეხბურთი იმსახურებს იმას, რომ ჩვენ წელს კიდე დავამატებ ნანუკა, რომ ჩვენ აი თქვენ ეთერში ვამბობ, ჩვენ ევროპას აუცილებლად გავუვათ რა და აი ევროპის პრეშექტები და აუცილებლად ვისაუბრებთ კიდე მაგაზე. მე მჯერა რომ ჩვენ ლუქსემბურგს დიდი ანგარიშითაც მოუგეთ. კი, აი ახლა გასაგებია რომ კვარაცხელი არ გვეყოლება, მაგრამ ჩვენ ყავს ისეთი ბიჭები, რომელსაც საქართველოს ძალიან კარგი თაობები ყავდა, მაგრამ ხო, ერთი მინდოდა მე თქვა, ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები ხო დავიწყოთ, რამოდენიმე მათგანი ახლა თითქმის იმდენი ვარსკვლავი გვყავს და იმდენ სვეთა ყანებით და ეს ძალიან კარგია, ხო? რაღაც საფეხბურთო საღამოები. თუნდაც აი ამბობთ, ჩვენი ბუდუ ზივზივაძე, კვარაცხელი ამამერდაშვილი ჩაყვა და აი რომელი შეიძლება გამომტოვოთ, ხო? აი ეს ბავშვები, აი ეს ახალგაზრდები, თუნდაც იმ პატარებისთვის და თქვენი აღსაზრდელებისთვის, მათი მშობლებისთვის რამდენად არის мотиваცია, რომ ისინი ხედავენ განვითარებას, პერსპექტივას და უკვე აღარ არის ილუზია ის, რომ ჩვენი ფეხბურთელი შეიძლება წავიდეს და რაღაც ტოპ გუნდში ითამაშოს საქართველოს ფარგლებს გარეთ. აი ეს ბიჭები რა ფონს ქმნიან? ჯერ რამდენი ადამიანი გულშემატკივარი დააბრუნეს ტრიბუნებზე? რა თქმა უნდა, კვარაცხელიდან დავიწყებ, იმიტომ რომ აი ყველა პატარა ბავშვი კვარაცხელიამ რომ ნაპოლში დაიწყო თამაში, იქედან დავიწყებ საუბარს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი მოუბრუნდა ჩვენსკენ, ფეხბურთისკენ, ვარჯიშები დაიწყეს და ეს ძალიან სასიამოვნო არის იმისთვის, რომ ეს ბავშვები მოამაგდო და ბევრი კვარაცხელიები გაიზრდება და ჩვენ ეს გაახარებენ აუცილებლად რა. და მიხარია, რომ აი ჩვენი ქართველი ფეხბურთელები უცხოეთში ბევრი სტაბილურად თამაშობს და აი ეს იმის შედეგია, რომ ჩვენ აუცილებლად გავართ ევროპის ჩემპიონატზე და მითუმეტე ჩაკვეტაზე ახლა ის ძალიან კარგ ფორმაშია, გვიხარია რა, ყველა სპორტსმენს, ყველა ფეხბურთელს ეს ბიჭი იბრუნებს ის ფორმას, რომელსაც ჩვენ ველოდით და გამართლებს აუცილებლად. ამ
Da, ești icneva, Gheorghe, știu, Italian, Dede, stimul, era cum unde da, mem, gera, rog, Gheorghe, Italian, cargă, gunce, icneva, ushol, gunce, gitam, așa, sai, da, în gera, n-am caros, n-am durat asa. Dar, ce, ha, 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 Arizareba, Chroma, Vardisiebi, Arcideba, Kasagebi, Darbazi, Aragua, Skolas, Konda, Darbazi, Magram, Santuharu, Daziane, Buli, Arista, Aiset, Amidepši, Guiceps, Vardisiebi, Aris, Amidepši, Mesad, Gausad, Lisieda, Bašu, Vermodis, Magram, Aris, Siseti, Tsumaru, Aitan, Sicevelu, Aris, Modijan, Bičebi, Vardisiob, Chromopta, Esalian, Mihari, Rodzalian, Ukvart, Čuentan, Pekurti, Soperši. Ativ semeda, ai rugat tamași, am mers în Tanukaro, ai sacartul campionat al lui Andy Patrice, m-ar arăta în aglebe, ușina cu arihua, ce în stadion. Auțile vlat, m-am gândit, rugul cneva e clar, gaza poze, ca n-a câteva campionate, da, auțile vlat. Am campionat, ar fi dat pe cuvânt, scar da, imi s-a rog, cu atât pe rugul și mătrioare. Esaris, bavșoș, gărci udgan, bavșoș, patarabice, biari, endam, am sat, ai știi musuazlet, ai valicic, iar ești metormete pe urtele a selului, cu atât cu alea mițită, radcma unda, zalian, patuicem cu alea stumars, era sat, valicic o bocuia, cu idga sopeli, cu urcina, m-am luat amistu ce am sopeli. Da, ha-mi zis perspectiva și rogor, ce anul vitcanie, cu ani s-a pe urtă scola. Cu ani s-a pe urtă scola, ai damit gele, cu ani, știi, tau bine, stau, ați obi torbedos. Ai dresat, o tamașo cu ani citeșuli, m-am făcut citeșuli, schimbat în respectiv ales, cum îl zai cu ani torbedoși, ulița lui Sucan, dublăm și tamașo, da, da, e clar, uite, ziri ta cita, ti tamașa, ai cheti ans din Marlova, care deru, ai se detaliat de cura de vaga muicina, bavșu stuis, e că daru șromeli bavșu, da, e că da, nu cu gana tholi, sam tredia și da, tamașo sam tredia și. Dedim adlova, ca ha, zda, dres, esia, magram, imedia, rog, ha, Zalia nu nici ieri simt tunelia, da, da, am tkit sebsta, vezi, da, am tkit sebsta, a haris lieri tunelia. Noi index este am tkit sebi, am agram, da, sunt tkit sebi, au tkit sebi, vehi, au tkit sebi, au tkit sebi. Ok, tau de bai, runul lili, da, ce hoci, oani campionati, da, când se cutrebe tai bolul de catisken, runul liga și amatul în clubă, vi sunt tkit nelebi, uțoi, tu nu pisrau de bani, gada, ce ar bani, hartul nu pisrau de bani, scoate lucruri, hai, da, am sakit, da, rogă, da, da, Ехла, маги уго клубис გადასაწყვეტია, კერძო კლუბები არის და მე მაგალითად ყავ ჩვენ ისეთი წვრთნელები, რომელიც არანაკლები არიან, უცხოელზე ნაკლები არიან და ჩემი სურვილია, რა თქმა უნდა, რომ ქართული წვრთნელები ამუშაონ და ქართული წვრთნელები აიმუშაონ და არანაკლებ შედეგს დადებენ, როგორც ჩვენთან ახლა უცხოელი წვრთნელები არიან, რა. აბა რატო რამ განაპირობა მათი სიმრავლე? Ეს ახლა კლუბის გადასაწყვეტია და Să nu-mi dau de bine, dar e pe
Arăne, ra, eha, ce zi la ugit, eha, ce ni catolici nu le ze donit mete, arăne, era tarare. Cartul sunt la catolici nu le. E tarjimani sunt tarjimani, ai adamesto, e saubrebi, ai cartul sunt tavișini, ai intonezi, vei vedea saubrebi. Da, ce mi au șoat, eha, tu mi-ți cartul sunt acasă, e lisul, e de câțiva aici. Filisanioli, dai ce era severo, mă le da doar să iau pos, da se șantec. Nu am înțura să putari resursi, tu mă lăti i s-ar ismisi problema rogatului, iar li se zice. Da, am înțura mi se resursi, ce mi-a zis, am înțura. Da, mă sunt în ce rogor, dar rogor. Da, mi-a zis, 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 Zalian didi șomis, pasta dați de da, ca un matla bicemat, dar au la go sahele, da, e scurnis sahele, ora da, o la bednire bibi ca. Horahat se seimi, se imi, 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 se Torbedos, Tavidan, Echlavic, Hreshi, Rogoria, situația e cu Major Clubs, Romovida, sponsor, Evirat, Pounda, Dai, Duše, Degida, Aravina, Riluda, Torbedos, tu sami uși, Zoluda, Magram, este Urtia, Sportia, Colapier, Ktevoda, Ravic, Patum și imediat, nici azec, ca divort, da? Sami uși, Ktevit, nici azec, da, nahut. Agasul e Ludibit, Torbedos. Mai se sada ce mi-a dat gilia, da, imediat rot, orbedo, itamașes. Da, i sam neul și ich nema ucile. Mi-a dat Chiar o bătumi campioni găhtă, atunci când e cargia demcheco, magram e mai înscris cu ce zestam să curi bai cu acest. Nu arată inerțit, mă duc la arată am și cu așa demcheco, mă duc la asta a gurgui, nu? Atunci. Când s-a întâmplat o obiță, dar s-a luat masă, s-a obrit. Tu dai interese de bine, a halgazrat de bine. Tu ai un proces. Un proces e aris, colepsit, da, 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 Sakartvelos, da, iar dacă cu ce spre urte, da, iar dacă cu ce spre urte, da, iar dacă tamashovdi, scola, da, iar dacă cu ce spre tamashovdi, da, iar dacă cu ce spre urte, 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 cu ce spre urte, da, iar dacă cu ce spre urte, da, iar dacă cu ce spre da, iar dacă cu ce spre urte, Nu, Ești salonate, nu ca boduși, imereți pe multe federații, dichide din Madlubas, Bogdan Romaia se organize bulat, atareps, imereți campionat, paton datorul Hadzes, Ghivi Babunidzes, Sadjevi sunt prus, Ghia,
Georgis da, ai vinski de federația și mușov, scolas din imalubru, dar alian cola pe rimot, ce se rige bulia, da, ești cu harie, da, ești de udaki de cartul pe urțat. Mitul propel cu tufe, sert cu alianța, vei scoare vist asia. Asta era un ac, are pe iertă pe sute, pe elichit, să ne încarci. Da, sunt și oblumeți, sunt care e coaliție, mă tine, că ești care și albert, vă știți, armate, vă Șobel, tu ai dat un gând la ce? Da, și să-și întoarcă, rotam șobel, ar surs, mă dat cu el, chiar de tot, mega da, pic, că bine, tanta ar spune. Copile, se te pe rușem, tu ai bilat, mă. Magram, ai colea zic, ai gheru, ai șobel, ce nu ai cu chatul, tu te-ai dat comunicația, mă, ai cu sau, ți-i de vlat, tu ai dat șobel șoris. Da, chedan, chide, da, chide, vlat, cum e, schide, vlat, tina, bidie, ca dat mulli, cartul pe urtiști. Șobel, da, ciupnele, unde ai fost ahlos, ertvanit. Arts, alții care n-am dulat ce dex vei da tot. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.